Christian Democratul Mozrobis, ertertii lideri Magda Anikashvili, Varketili Sameurneu Eclesiași, Iko Sadasam Reus, Perisul, Abis Dresa Sauli Miuloca. Rishem Degatsman, Social Rat, Tautsveli, Ojahi Moina Hula Partii, Evrma Zaza Gabuniam, Kritani Seleps, Perisul, Abis Dresa Sauli Miuloca, Mans Irvas, Ortaj Alist, Minda Nikolozi Sahelobis Eclesiași, Istirvas Daestrom, Nikolozi Sahelobis Eclesiași, Tashemek Social Rat, Tautsvel, Rvasul, Lian Ojah Sestum, Rasadas, Mati Probleme, Boisminia Darčem, Nepši Gamal, Džibišem Tvoši, Arsebuli Probleme, Bis Moxnas Dapir. Temkaze Christian Democratebis წევრი ჯაბა სამუშია მოსახლეობას შეხვდა და მათ ფერისცვალების დღესასწაული მიულოცა გლდანში კი ინგა გრიგოლიამ სოციალურად დაუცველი ოჯახი მოინახულა და მათ საარჩევნო გეგმებზე ისაუბრა. Მინდა მიულოცა ფერისცვალების დღესასწაული მთელ საქართველოს და განსაკუთრებით სამგორის მოსახლეობას. ჩვენ დღეს ვესტუმრეთ სოციალურად დაუცველ ქალბატონს, რომელსაც ოფიციალურად აქვს უმწეო სტატუსი, მაგრამ ასე არ აქვს ჯანმრთელობის დაზღვევის პოლისი და თვეობით უწევს ლოდინი იმისთვის, რომ მიიღოს დაზღვევა, რათა ჩაიტაროს აუცილებელი მკურნალობა. პირველ რიგში მინდა ყველა კრწანისელს და თბილისელს და საქართველოს მცხოვრებს მიულოცა ფერისცვალების უდიდესი დღესასწაული და უსურო მათ მშვიდობა, ოჯახებში კეთილდღეობა, ბედნიერება და წინსვლა. ეს არის განსაკუთრებული დღესასწაული ყველა მხარო, ყველა გვიხარია და მე მინდა რომ ეს სიხარული იყოს არუვალი ჩვენი მოქალაქეების, ოჯახებიდან და მათი გულებიდან.